Arnorchigo Baba Sakhalobis and at Messinerebis Centrum, ქართული ენის ელექტრონული სწავლების პროექტი შეიმუშავა. Სასწავლო კურსი სომეხი და აზერბაიჯანელი მოსახლეობისთვის არის შედგენილი. Სწავლების ელექტრონული სია ქართული ენის ლექსიკორი, ლექსიკის, გრამატიკის, წერისა და მეტყველების სავარჯიშოებს შეიცავს. Ის ასევე ანიმაციურ ვიდეოს და გრაფიკულ ფაილებს აერთიანებს. ქართული ენის ელექტრონული სწავლების პროექტი ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს დაფინანსებით შეიქმნა. Კურსის სარგებლობა უფასოა და ის თესეუს ენათ მეცნიერების ვებგვერდზეა განთავსებული. დღეისათვის არის პირველი უფასო ელექტრონული რესურსი, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ მომხმარებელს, ასე კი შეუზღუდავად რეალურად დაეუფლოს სახელმწიფო ენას. Პროექტის ფარგლებში განსაზღვრული იყო კონკრეტული ამოცანა. ჩვენ უნდა დავხმარებოდით საქართველოში მცხოვრებ ეროვნულ უმცირესობებს, ამ შემთხვევაში სომხებსა და აზერბაიჯანელებს. პროექტის პროდუქტი